Drum, di sana sudah drum. Was ist das Name der Gemme? Ram. Raptit. Lutschegat so hat es Sache. So Ramura wird gerade ich jetzt. Michal, sag mal jetzt, aber es muss so dann nicht drin. Chal, sag mal, was meinst du, die zu drohen, Sasch? Vadi Mutaschek. Armin pass.
უნდა მოიწე რომ არ დაიცალო შენი. ხუთი წუთით შემოვიდინე, სამსახურიდან და მინაღამ გული გამისდა შეცოდაში შემო. რამდენჯერ უნდა გიცხადოს? ნუტოვებ ლოგის აუდიტს. ციგნები ნუგაც ლიყრი მოყვილი თელცოდაში. სიგარეტის ნაწოლებს ნუღვით აქ ის უკან. მოაწესრიგებოდა. შენს მაგილა გადაგი დაალო შეცოდი. მამა რომ მოვა შეცოდებაზე გული გამისდა. დედამაგრიანდება. რაღაცა ქმედა მოგიშა. აბა თქვენ ვიცით, ბები არ გააკეთეს. კურია სამიდელი, კრისტეფორე, მე მივცრა ხურზე. ნიკოსი მედი არ მოდის. ძალიან ხომ ამ საღამოს ფაზე მოდით სახლში. 7 საათზე უნდა დასწრეთ სუფრასთან. გასაგებს ხოლებ, ჩვენ რომ ვიცით, იმ ადგილს ეხება. ალბატონო არა. წინასწარობით. უცხოელი წერილები ჩამოგვივიდნენ უმრავ რედაქციაში. ამ საღამოს ოპერაში მიყვებით ალბათ ვერ მოვაფერხეთ წინი გემრიანის დაფის შეჭრას. სუფარ და ბოდიშკი. სალათი შესანიშნავი იყო გემრიანის სალათი. მედია! კინოსტუდიი დანებავეთ ისეთ ფილად გაწინარო მაგარია ვიცე! მაგათ ალაპარაკი ყოველთვის აღალაპარაკი იწება ხოლმე.
ვიცი, რა შეცდომა გაქვს, დაშვებული მაგათი აღზრდის დროს. ხანდახან გუნდია რომელიმე და გთხოვთ დაელაპარაკო. სადაც ისინი გამითავდა, ახლა სულ ბოლოებს. დათიკოს დაურეკე მიშოვოს თუნდაც გამაგიჟებს ეს უძილობა. იმ უსაქმოს უფხარ. გურძი არა, ვერც შეიძლება. ნიკ! დიდი მადლობა სათვალისთვის. რა მოგაპით რა სათვალის ლობი ისჩადება? კინამა დავატრიე რა ცოტრები. ნიკ! ლოუს მეგობარი შევხდავ ახლა. ერთად ყოფილხართ რომელიღაც დაბადების დღეზე. ძალიან თვალი იყო, შენზე მითხრა. შეხტა აი მის მოაჯირზე და ძლივ ჩამოვყალე თიქიდან. ბოლოს და ბოლოს, მორჩები თუ არა ასე ჭტერულ ხუნობას. სხვათა შორის ამით ვერავის ვერაფერს დაუმტკიცებ და ნუსვა მამდეს. 23 წლის კაცს მეტი ჭკუა მოეკითხება. ამ დილით დიდი და გამოჩენილი საუბარი ჰქონდა ქრისტოსთან. როგორც ყოველთვის კანონიერებისა და პატიოსთებისა და რაჯოზია. შეცგათ მოგწვა. გონი რაღაც გაიგო მოიზა შესახებ. ისეთი ფრაზა ისროლა. მე და დედაშენმა აღარ ვიცით რა გავაკეთოთ. თქვენ კი იმის ნაცვლად რომ ხარში ამოგვიდგეთ, რაღაც საეჭო ცხოვრებას ეწევით და ხალხს ალაპარაკებთო. ერთ, ეს ჩემსია. ღამის 3 საათამდე სადღაც დაეხედება. მეორე ეს შენსია. ვიღაც ოხერს გადაეკიდა. ნიკო, რაღაც 10 წლის წინადელი ქარის ხრომა ვიგზელი. ხილად ვიპარე. ქრისტო, რომ გეუბნები მიხედებით კიდევ შუს ხურსალი ვარ. ხო და მომესწარით. თუ იცი სადამის მიცა ტექნიკუმის გამინდა. ვიღაც კაცსა. ფილარმონიის გვერდით რომ დიდი სახლია იქ. ავტობუსით მოდიოდი თვითონ იქ. ჩამოვედი, მაგრამ უკვე რომელიღაც სადარბაზოში შევი. ადამიანური ლაპარაკი ენატრებო. იანა, ვერ ვფიქრობ როგორც ყოველთვის ამეთქვი. რა საფუძველი გაქვს იმისათვის, რომ ბავშვს ასეთი ბრალდება წამდა? ნუ თუ მხოლოდ ის, რომ სოლფეჯიო გააცდი და ფილარმონიის მეზობლად მდგარ სახლში შედიდა. რა მოხდა მეტად ასეთი? ხომ შეიძლება იმ სახლში მისი რომელიმე მეგობარი გოგონა ცხოვრობდეს? ძალიან ვთქვი, დაკითხე და არაჩქარე. მე დამოკვირდა. შენი წერილი დავხიე. აბა წარმოიდგინე რა დაემართებოდა დედაშენს რომ წაიკითხა. კიდევ კარგი ეცინა. ნიკო, მე გულშემატკივრია. საქმეში დაკავშირა. თუ ვერ მოგისალ და აცელე და ისე ჯარე. ნიკო, მამა შენის ბარათი წამოდი. რაღაც ბავშვია შენი დისკა. ნიკო, შენს წაიკი. ბერო, მიხეთ, მიცას. რაიმე უბედურება სამხადაიყაროს. ეს გაგები ახლა ჩვენს ოთხს. ბებია. წერილი წავით, საგანგაშო არაფერი. როგორც ყოველთვის დედაჩემის ფანტაზიებია მოკასანის თემაც. ვირცა ჭუიანი და მეცადინი გოგოა, ჩემს ავით უსაქმური კი არის. ყველაფერი კარგადაა, დიანა და ქრისტო რომარულებული რაღაცა დაცნაი. ტემპორ ერთი გამაგებინე რა ხდება ჩვენს ოჯახში. რა ამბავია გოგოს თავს? დიანას მეკითხები არ უპასუხობს, არ იღრილება. მე კი მგრძნობ, რომ რაღაც ხდება. იქნებ სამსახურში წასვლისით შემოიხედოთ ჩემს ოჯახში და მითხრათ ყველაფერი. ძალიან ვთქვით, 10 წლის წინამდე ამბავს ნუ გავიმეორებთ. ვიცა, ახთუნ, ახთუნ. შეესრულე რაღაცა ჩალიჩია. გონი დიანა მოთხოვს შენ განადგურს. ამერიდან წერილობით კონტაქტი საერთოდა. დამირეკე სტუდიაში ძალიან ჭირდება შენ თავ აბარები წერილი. აბაჭკუით. ნიკო. დიანა. ჩემი აზრით ვერ იქცევი სწორად. იმის მაგრამ რა შეიძლება ჩემი შეამოწმო ან დაივიწყო. ყველა შეგვიტყვი. ახლა დედაშენი მაგ ფიქრებს.
10 წლის წინანდელ ამბებს ნუ გავიმეორებ. მე ნაცნელი ვარ. ისეც ამ დაუწუ მაგზელე გიმაბავს, თითქოს მართლა რამეში ვიყო დამნაშავე. თუ თუ აღარ უნდა მორჩეს ეს უსიამოვნო ლაპარაკი და ეჩინანობა. რაც შეიძლება ნიკოს სოხუმში გაგზავნას. თუ კარგად გასწავლს, ეგ მარტო ჩემი გადაწყვეტილება არის. და მორჩეს ეს ამბავი ერთხელ და სამუდამოდ. Ну сон на десерусес. Цукерцио пригастанда. Адамиის პერიოდი გასახეზე. ნიკ, სად დაიხედავ შვაბამდე? შენი წერილი წავიკითხე. მე მგონი მართ არის ხარ. ყოველ შემთხვევაში დიანა კაბერილი დაიარება და ხმას აცემს. მადლობა შეხვედრისთვის. ახლა კი მეც მინდა გავაკეთო. მამაში რაღაცა სიძი ბახოს მეგობარი რომ არის ერთი ოპერატორი. დიდო ფიონი, თქვენ დამუშავოს. იმისთვის უკითხავს ლუიზას შესახებ. მართლა გაცილებული აქვს, მართს თუ არა. ეგ დიდო მოთხრობებს წერს მგონი, ხო და ქრისტო ციგიდან იცნობს. რედაქციაში მიუნდა და რაღაც რაღაცეები. მე ვახუმებ ხარ. მოკლედ, ჩემი ჩება დროზე მორჩი ამ სისულელებს და ნუ გაამწვავებ სიტუაციას. არ მესმის რა, მაინც და მაინც ახლა მოგიდა ეს სიყვარულობა. შენთან სერიოზული საუბარია. რამდენი ხანია ჩვენს ხმაზე აღარ ასულა? რატომღაც გამიხარ? თუ მე ჩვენ ამ იდიოტური წერილების წერა აღარ მოგწდა? ყველა დათრე. გიცდი ზემო ჩვენს ხმაზე. ვიცა. გავდივარ გადაგებაზე. ეს ალბათ გვიანი ვარ, ფაქტიკის გადაგება საუბარია. სიტყვა მამაშები რომ წაიქცა ქრისტეს ალბათ გული გაუშვა. ქრისტო, ამ საფრთხეს ხოლომისეს გარეშე მოდი დროზე სამში. ხოლომისეს გარეშე მესმის. კიდამ გამომიარა. მიდივარ ქიაში არიდებოთ. ნიკოლც. ძალიან არ მომწონს შენი ვაზროხეთი არის შუაგანი. მე მგონი სახში დაიყავირა, გემეცადინე ჯობდა. წელსაც რომ ჩააბარო, უკვე არ ვიცი რა იქნება. ეხლა მოდეში შემოვიდა ასე, რომ ყველაფერი უაზროა. მაგრამ უნდა გითხრა, რომ საიდანაც ეს ხდება წამოვიდა, უკვე სულ სხვა აზრია მოდაში. ხომ ხედავ, ამაში არ ჩამოჩენილები. ბოლოს და ბოლოს, 80 მანეთა ვერი ასებ ადამიანს. რამდენი ხანია შენთან ლაპარაკი მიდარა, სახში არასოდეს არ. სანამ სტუდიაში წახვალ, გამომიარე რეაქციაში. ქრისტეფორე, ნიკო, დიანა, მიხედეთ ამ მის. ერთი კვირა წვენს, მეზობლის ჯერს უნდა გაფიცარებოდო. სიცხვილია ბოლოს და ბოლოს. ყველას. ამ სახლში ეთყობა არავის არ აქვს უფლება თავისუფლად ისუნთქოს. ყველა საქმეში დაცულია. მე მიყვარს, ვის მოყვარვარეს ჩემი პირადი საქმე. და თუ ასე ძალიან გაინტერესებს თინქალის ნახვა, რომელიც ასებობაც მამაჩი სიმძომამდე არ მიგოცო რედაქციაში მუშტებს მიგრაფულებს მაგიდაზე კეთილინები და ამსახო შვიცაძე იყავით საფში ყველანი მხოლოდ იცოდეთ არ დააბიანოთ მერე დაბადების დღეზე მივდივართ მოგძალით და ნახეთ მართლა ასეთი საშნელი 30 წლის დედაკაცია როგორც მამაჩემი ამბობს თუ არა იქნება ისე სოხუმში გამწესებას ჩქვის სასწავლებლად. ქრისტეფორე, რა ხდება ისევ ჩვენს ოჯახში? რა შუაშია სოხუმი? ისევ სოხუმი? აღარ მიდ ასეთი რაღაც-რაღაცები ჩემ ბიჭი. ჯერ იყო და მირც. ახლა ისეს ბიჭი. რა გაერდროვნა დაურია ორივე. ამ საღამოს თუ მე ნიკოს ვიღაც კალი მოყავს. სტუმრად ოჯახში. თქვენი კი? რამენა ცხნარა უშვიდა იქნებ მოაბაროთ საქმე ის ოჯახი სადაც აყალ მაყალია ის ოჯახი არ არის ახლა ფქვილი საყიდლად წავა ნამცხვარს მაინც გამოვაცხო იმ გოგოს ასახელს არიებ ხომ არ გავხდებით ქრისტო ახალ ვიცი რა წალში ჩავა ელიდი ლანსაფთან მიდეკით მე და ბოლოს სადაც შენი ძვირფასი მირცა გამოვიდა გასანი. მოხედავე მომასწარე. უცებ მანქანაში ჩასწნენ და სადღაც გაქრიან. აი,
ნაცრისფერი ფირატია 58 29 გადა. მანა მიხრა ვიცი ეს კაცი იცავს. კლარნეტზე უკრავს რომელიღაც ორკესტრში. სოლშვილი ხას. მაგრამ ცალკე ცხოვრობს. გორი გაყრილია. მისი სახელი და გვარი არცის. მოვედი სახლში და რას ვქნები? დედაჩემს ნამსხვრის ცხობა დაუწყია. ფერი საძარეულო ქვილში. ნიკოს ვიღაც ოხერი მოხავს თურმე დღეს სახლში. წერილი დაუტოვებია. შენ თანდარეკომენდო. ვეცი დელიოს. არა სამსახურიდან ხო ვერ დარეკავ ადამიანი 20000 კაცი პირში მოხჭერებია. ტელეფონი გამორთულია. ის ხო წერილის კითხვა დამამთავრე რომ ამ დროს ცხელი წყლის მილი დასდგა. შადრევანი მიდასხა. კიდევ კარგი ჩვენს ქვემოთ პოლიკლინიკაში მუშები იყვნენ დაუძახე. ხალი კი გადაკეთეს, მაგრამ შემოსასვლელში პარკეტი აიხარა. სუბაში დედაჩემს ნამცხვარი დაეწყო. ისეთი გოლი დადგა. კინაღამ შევიშალე. ქრისტო. ახაცა ძალიან არ მომწონს ამ ბავშვების ასერდროული გადაკეთება. სარის გამიშტე. ახლა სამსახურში გამგვივარ პროექტის დამტკიცება. მეტა რამე პროექტია. ეხვეწება. მუშებს დაადეკი თავზე რომ მილი გამოცვალა. იქნებ მირცაცი გაიგონა. იმ კაც მგონი ევგენი იყო. არ ვიცი რა წყალში ჩამარდა. ამ საღამოს აუცილებლად დამხვიდროზე სახლში გესმის? აუცილებლად. მირცა რომ იწოდე რა სპექტაკლი გამოტოვე. ლუიზა ყავდა სახლში. ყველაფერი კი მიგდაიცო, რომ ქრისტომ რედაქციაში დამიბარა. და სულ მუშტები უთხრა მაგიდას. ახლავე დაანებე თავი, ვისაც გადახდი ხარო. დამოუკიდებელი რომ იყო ჯანდაბას, მაგრამ სანამ ოჯახის ისერზე ზრდარ, კეთილინებე და ოჯახის ინტერესებს გაუწია ანგარიშიო, რა მექნა. ავდექი და კარი მიუბრახო. გადაიერია ესეც. ყველაფერი ის ბრალია, რომ რაც მთავარ რედაქტორად დანიშნეს. სტრიქონია გადაუწერია, წერას ინერციით ეძახიდა. მოკლედ, რედაქციიდან დაბობილი წამოვედი და გადავწყვიტე მოულოდნელი კონტროლებში ჩამედარდია. ლუიზა ფაქტო და თავის შეუშვია, მაგრამ ბოლოს დაუპოვა. სახლში შვიცაძე მოვიდა. შემოსასვლელში პარკეტი აბაზანის ოთახში გუშები მილს წვიდნენ. ლუიზამ შემოსვიცას რაღაცას წამოკრა ფეხი და დიანას პირდაპირ მუხლებში ჩაუვარდა. ცხადია დიანას დასაწყის არებოდა და საგანგებო დაწყობილი ციტატის უფრო ბუნებრივი გამომეტყველების შეცვლა მოუხდა. ბებია ცხადია გადაიღია ვაიმე შევწვით რას იფიქრებს ადამიანი პირველად და ჩვენთან უნდა შეიცხედა უიშვილო ხომ არაფერი გეტკინაო. ლუიზას აიმართა ერთი ოდის წასმა და ფეხის შეკრება. სხვათა შორის დიანა აქტიურ მონაწილეობას იღებდა ოპერაციაში. აი ამ ყოფაში ვართ, როცა ქრისტოც მოვიდა და თავისი პირქუში გამომეტყველებით იდილია დაარღვია. დიანა ყველა დგოს მოიგო და გაახსენდა, რომ ლუიზა ჩვენი ოჯახის მტერია. გებული კომპოტი გამოიტანა უხმოდ ჭამბი. ლუიზა ალეწილი, დიანა დაბნეული, ქრისტო დაბოხმილი. და გვიშველა იმან, რომ ლუიზას კაბის სახელო გახეული აღმოჩნდა და გავიყვანე გასაკერებლად. და აი ახლა შესოთახში ვსიბარ. ლუიზას შენი ხალათი აწვია და კაბას აგერებს. დაბადების დღეზე მიდივართ. ვია ბოლა. მე მანდელები უნდა ყოლო დაფშვდე ჩემი წერილები. მე არ მინდა რომ იმ ტიპთან ხოლმე დაგვის საწოლში გაგახსენდა შენ შტერიზმა და ძველი წერილების კეთება დაიწყო. ნიკო. შენ ასულ გაცოფდი? ძალიან ყავაფერი ხარ, არა?
რატომ ჩაცვი ვიღაც ლუიზას ჩემი ხალათი? და საერთოდ, რატომ მოიყვანე სახლში? არ მართლაც ოლად ხოლმოდო რა მეჭიბები? ახლა ფორმა შარაც ამბობალო. რა გინდა ჩემ გამბალო დაბოლოს? გაიგე რომ ის კაცი მიყვარს და ძლივს პირველად ჩემ სიცოცხლეში თავს თავის უკვაპრიზმ. ხომიცი რომ ასეთ მდგომარეობაში ვერ დავტოვებ დიანასა და ქრისტეს ანაბობს. რატომ გინდა ისე დამაბრუნო ამ ჯოჯოხეთში, სადაც სუყვალანი ჩვენ ოთახებში ვართ გამოკეტილი და ყოველდღე წერილებს ვწერთ ერთმანეთს. შენი წერილები თუ ეს აუცილებელია, შეგიძლია აიღო. ჩემ სათახში რომ დაღესტნური თუნგია, იმაში მაქვს შენახული სუყვალანი. სულელო პატარა ნი! ძალიან არ მომწონხარ ამ ბოლო დროს. ქუჩაში მომკარი თვალი. თვალი ვთიყავი. შენად გონია არ მომენატრება ჩვენი სვენი. გახსოვს ბავშვობაში რომ მიმალებოდით მათ. მერე შემკუთებისგან ტახტი გააკეთე და ორი ღამე თავშეკცევით გოძინე იმ უკუნეთში. ხომ იცი რომ შენ ხარ ერთადერთი რაც ამ სახლთან მაკავშირებს. მოდი შევეგდეთ. დამოჭერი არაფერი მომხდარა. არაფერი შეცვლა. ყოველ შემთხვევაში ჩვენს ურთიერთობაში მაინც. მე ძალიან მიჭირს. და სწორედ ახლა მჭირდება შენი თანაგზნობა. შენი ქალივით მეგუწები და გულს მტკნარ ყოველი ფერის ნაბუს. აი ახლაც დიანა მეძახის. როგორც ჩანს, ტრიბუნალს მიწყობენ. გოცნის უროთავს. წავალი. ქრისტო, მე გავდივარ ლანასთან. მირცას მოსაძებნად უნდა წავალით. იკოს უთხარი გუში რაც მოხდა არაფერი არის ის იქნება ის დამხმაროს. დედას მიხედე ცუდა ვერ გახდეს. ხომ იცი მისი გული სამბავი. უთხარი დღეს სახლი არ დააბადოს, მე მომავ და აუცილებლად დავალაგე. მეფე არ ინერვიულო, ყველაფერი მოგარდება. ეხლა მე და მამა მივდივართ მირცას მოსაძებნად. ასე კი შენ შვილი მოსაკლავია, შეიძლება ახლა როგორც. აა შევიცი. ახლა შევიცი ამ თემისა. ძალიან ღელა. ხომ იცი მირცას სამბავი. რასაც იყვით შეასრულებს თუმას. ისე თქვენს მაგრებიდან, როგორ უნდა მიყოლოს ვაში იმზომამდე, რომ ჩემი ფეხი არ იქნება ამ სამი ნათქმები. არვიც, არვიც. რაგოშვილი, მიდივარ მიცას მოსაწერდა, იქედან ეკლესიაში გავიდე. ქრისტო, მე დალანამ გავიგეთ იმ კაცის მისამართი და სახლში მოვიდე. არავინ არ დაფუტა, შეიძლება კარიერაც გამოიწვია. აღარ ვიცი რა ზღაპში ჩავარდა. დედაჩემი სადღაც დასულა, დედავი რამე არ მოუგიდოს. ახალი თუ რამე გარი. ბარათი დატოვა. არ დაურეკოთ ეს მის უხერხული. რატომ არა? დედანი მოიყავა დორიანთან და მუსიკოს ევგენი მოიყავით. გამოიყო რომ ასეთი პიროვნება მართლაც მუშაობს თბილისის კამერაში. იქვე ფილარმონიასთან ცხოვრობს. ჩვენ ჩვენს მაშინ მეკი გავემართეთ, მაგრამ სახლში არ უნდა. თქვენ ნუიგებთ, მე ვფიქრობ ყველაფერი მომარდება. დიანას გადაეცით, რომ ნუ არის ჩასაგებული იმ სახლ, ნუ არ ესე არ გააკეთოს თავის ჩუბითა და აკალმატებით. ნიკოსთან მომივიდან შელაპარაკეთ. იმ ქალის თაობაზე. იქნებ თქვენ დაელაპარაკოთ, რა მაგისი საქმეა ვიღაცა 30 წლის განათხოვარი ქალი. ყველას მირცამ დამირეკა სამსახურში. ძალიან არის თქვენზე ნაწყენი, მაგრამ ზადაა ყველაფერი დაიწყოს. ახლა მოემზადეთ, სუდა დაგახდეთ. მასე ისა და ევგენი ხელს აწერენ. ამ საღამოს ვიწყებთ უნდა მაგას. მე
მე გაწუნდებთ, რომ ეს ბავშვური თამაში არ გეგონოთ. ეს ძალიან სერიოზული ამბავია. მინდა აქვე შეგახსენო. განსაკუთრებით კი შეიძლება, რომ ისა უკვე დიდი ხანია გამოვიდა ბავშვური ასაკიდან და უკვე დიდი ხანია დროა გარკვეული კორექტივები შეიტანოს თქვენს მშობლიურ ფუნქციებში. ყოველივე ზემოთქმულის შემდეგ მე გამოვთქვათ წმენას, რომ თქვენ გამოიჩენთ საჭირო წინდახედულებასა და ტაქტს. და მოიქცევთ ისე, როგორც ეს ეკადრება მაღალგანსწავლულსა და ჭეშმარიტად ქართულ ოჯახს. მოწიწებით, ენქე. უჩემო გარდაიცინოთ. დიანა! წაიკითხე ნიკოს ბარათი. მიცათხოვდება. ხუთ საათზე ქრისტეფორემ შემოიარა წაბაკითხე. მაგის ფეხი არ იქნება ამ სახლში. არ ვიცი რა ვქნა. მესმის, რომ მის არ მოიქცა სწორედ, მაგრამ ასეც ხომ არ შეიძლება. თხოვდება, გოგო, ცუცხო მალებს აკეთებს. ქრისტეფორემ თქვა, მაგაზე ხელი ჩამიქნებია, ახლა ბიჩურდა, მიხვდა იმანაც რამეს შესულები არ ჩაიდინოსო. ახლა კინოსტუდიაში მივდივარო. არ ვიცი, არც შენ ჭირდა რა უნდა იმ კინოსტუდიაში. დიანა, ძალიან ვთქო, იქნებ როგორმე დაითანხმო ქრისტეფორემ, შეურიგდეს მირცას. მოუკვდი, აღარ შემიძლია ეს არეული ცხოვრება. რა გახდა ასეთი? რატომ არ უნდა იცხოვოთ თქვილად? გადასახლებაში რომ ვიყავ, იქ არ ჭამდა ხალხი ერთმანეთს ასე. თქვენ და ღმერთი იცხრება. არაფერი არ გჭირთ, თა ვერ აგიტანებთ ერთმანეთ. ბებია! მაგათ სუხანდელ ლაპარაკს ნუ მიაქცევ ყურადღებას. ყველაფერი მოგვარდება. ბოლოს და ბოლოს შეურიგდებიან, აბა რა იქნება. მე ახლა სამსახურში ვიბრივარ. შეიძლება ამასობაში მირცა მოვიდეს და თუ მოვიდა მთარი აუცილებლად დავითავშოთ. იქეკებოდა მირცას ოთახში. დინარი მოწერდები. მირცას მამამ დამაკო თქვენ დავიოთ. რა გინდა ჩვენ ჩემგან? რას მემართლებით? ბოლოს და ბოლოს მეც ხომ ადამიანი. ხომ შეიძლება მეც მეპატიოს რაღაც? ყველაფერს რომ თავი დავიოთ. დედა ვარ თქვენ. შენ გონია. მე და ბებია შენ შორის სრული ურთიერთგაგებაა. არა, ბატონო. არა. ჯერ იყო და სანამ ის უბედურება დატრიალდებოდა, შეჭამა თავისი ეკლესიითა და რუსეთით. შენ არასოდეს არავის უცენ ხარ ის გადასასმელებლად. ეგი ბავშვობაში ეგეც გამოიცდი. ეგი მოგეხსენება რაც მოხდა. დეიდენი და რომ აყოფილიყო. სულ პატრონით დარჩებით. ბავშვთა სახლში მომზედა და თავისთან წამოიყო. როგორც იქნა დამშვით, დამწნარით. და ამ დროს დედა ჩემი დაბრუნდა გადასახლებიდან. უკვე სტუდენტი ვიყავით. მავნე. შენ გონია ჩემთვის ადვილი იყო ლიდა საგანწამოსვლა და ახალი ცხოვრების დაწყება სრულიად უცნობ ადამიანთან, რომლის შესახებაც ერთად ერთი, რაც დამამდვილებით მახსოვდა, ხმის გადასასმელი რეზინი იყო.
ვიდათ ერთმანეთს. და ძალიან გვიყვარს ერთმანეთს. ახლა წერდი. მაპატიე თურმე შემიშავ. ამიხსენე კვირლად და ადამიანი. მომამაკვლელი მიქავს. სირცხვილია ბოლოს და ბოლოს, როგორ შეხედავ ერთ თვალში. ცხოვრება ვცდილობ, რომ კარგი მოეკეთო. კარგად ვიცხოვრო. გესმოდეს ერთმანეთის. ვაწყობ გეგმებს, მაგრამ მოეცრად რაღაც მოხდება და ყველაფერი თვალწინებრივ. თითქოს რაღაც საშინელი ძალები გაერთიანდნენ ჩვენი ოჯახის წინააღმდეგ. მე დამწყებულ ვარ. ეს გამთავრებელი. წერილები წყელში ამოვიდა. ოდი ერთხელ დავსდე და ნორმალურად ვილაპარაკე. ადამიანი კარგი, ადამიანი კომიცი კარგი ატესტატია საჭირო, ამაში მამა მართალია.
თურმე ადრე შემოუთვია ძია საშას ჩვენებისთვის თუნი კომიზარმაცა ჩემთან გამოაგზავნე რეჟიმი შევაჩერო. ხო მიცი ომში იყო. მაიორია და ვიცა. მე შენზე მაინც ძალიან ნაწყენი. რატომ მითხარი დედას და მამას ნიკო არაფერს შურაშია მთელი ეს ამბები მე მოვიწონე და ისიც მე აუყოლიო. დედა მითხარ თუ შენც აღიარებ როგორ ვთქვი მიცას მოგონი. მაშინ მამას გადავათქმევინებ შენ სოხუმში გაგზავნოს. მეკი არ გადავთქვი. შეგადაგებართ. რატომ დაიბრალე ასეთი რამე? თანაც ქრისტოს უთხარი. თანაც უთხარი რომ ეს შენ ჩემი მამა არა ხარო. ეგ მაინც არ უნდა გეთქვა. ვიცი მე ახლა ნანობ რომ გითხარი ქრისტე ხორეს და იმ ხარი სამარა. როგორც არაფერი გიჩერდება თენაც. აბა წავედი მალე მომწერე წერი. ხკოცნი შენი ძმა ნიკო. 1 ოქტომბერი 1970 იცა მე სულად მინდოდა რა ფეტია რა დოქტირი ხარ თუ მართლა დავინახოს მის გამზები მე რა მომწე წერის და მე აქარა ვარ განა მართლა ვარ შენზე გამდაზებული ეგ ისე მოგწერე მე კარგად ვარ ოღონდ ძალიან მომენაპრეთ მიცა ჩვენს ბაღში ისხია შენ რომ გიყვარს მაგნოლი მართლა ლამაზი ხი დიდი თეთრი ყვავილები აქვს. იცი მიცა, თურმე, თუ მაგნოლიის ყვავილი ჩაკეტილ ოთახში დადებ და დაიცინა, შეიძლება სული შეგახუდოს და მოკვდეს. ვიდა ელენეს არ უყვარს ეს ხე. სული მას ჩაშიშინებს, ძია საშას, მოჭერი, მოჭერი, დიდ ადგილს იკავებს, მაგის ადგილზე წაბლის ხე დავდო. მიცა, მან რა ხდება? ძალიან ხო დაწუნებით მოიწერე მაქაური ამბები. მე ხომ ხედავ რა ხედა წერილებს. ბებია გაშველა. როგორ არის? მაგას არ უნდა და ჩემი აქ გამოგზავნა. ერთხელ პური მოკარი, დედას ეუბნებოდა, შენ შვილს თვითონ მოუარებ. ირცა, დედა ისევ აგელაპარაკება? გინდა მივწერო რომ შენ არაფერს შუაში არ ხარ და ძალა დაიბრალე ყველაფერი. მაინც არ მესმის რატომ გააკეთე ასე. რატომ კი ცუდი ნიშნები არაფერს შუაშია თქვენი კოს იმითონ უშვებ სოხუმში რომ გეშინათ სიმართლე არ ელაპარაკოს. დედა ბუნ, ასე და ასე მეუთხარი მირცა, თქვი და ძალადიბრალე, მე ჩემი თვალით ვნახე ყველაფერი მიგი. ვერ გავიგე რა მომიჯერებს დედა შენს თქვილს და მე რომ სიმართლეს ეუბნები არ შეერა. შენ რომ წერ არ დაგეტე ხანხელა ამბავიო სწორია, მაგრამ რა ვიცოდი ამას რა მოგაკვდა. ჩემი კლასელები დამცინოდნენ. мама შენი შატალოზე დადის ერთ ხალთან. რამდენჯერ უნდა მეშკურა. მე რაცა ჩემი თვალით ვნახე ყველაფერი რაღაც ამიტომაც აღარ მინდოდა სკოლაში სიარული. ეგენი მეჩუბებოდნენ თუ კიდევ გააცდნენ სოხუმში გადაშერტო. სულ მეჩუბებოდნენ და მცემდნენ. ერთხელაც ვეღარ მოვითმინე და მივახარე. თუ მე სკოლიდან საკაოზე დავდადე, შენ სამსახურის მაგრად ერთმე წაგვიდეს ახში დაგიხარო. იქიდან დაიჭრა ყველაფერი. ერთსა თალიანი და ხშირად გახსენდება ჩვენი სკოლაზე და როცა ქრისტო დაბიერა აღმოაჩინეს. მაშინ გაწუწე ყველაფერი ერთმანეთს მოგვიყვა. მაგრამ ეს გამერო გორი სოსვაზე ბარი დამოუდო რატომ ყოდა мама ერთია მაჩერები რაუდა თაფილა გოგოს და ვინც ამ სიგნალში დიანა საყიან არ მომწონს ეს ამბავი ყოველ დღემდე როცა დავწოდი სულა მამბაზო და ამაბზა ფოტო ვერაფერს კარგი იქნებოდა დაგლაპარაკებო როცა შენ გელაპარაკებო უფრო ადვილად ხდები ხოლმე ყველა სულ დაგავრცელებ მომეთქვა დედა ხოლმე ყოველ საღამოს მანდოინეს და დაკტას მასწავლის უკვე 4 აკორდი ვისწავლე ძალიან საღაცებული თქმედია გაჩვენს ხალს აკავს 17 ოქტომბერი 1970 წელი. საგამდელი ხანია შენ წერილიანი მივიდა, რა გწუნია? როგორ ხარ მათ, როგორ მიდის? მაქაური ამბები. როდის მიდიხარ ექსკურსიაზე დაწყვეტით მომწერე. მე რაღაც მაქვს გემაში, მაგრამ ჯერ არ გეტყვი. ირცა მე ხომ მიხვდი ყველაფერს. შენ არ გინდოდა რომ სოხუმში გავეგზავნეთ. და ამიტომ თავდაპირველად გადაწყვიტე დედასათვის აგეხსნა თუ რატომ ვაცდები სკოლას. ამიტომაც მოუყვეთ ყველაფერი. მაგრამ უარესი გა დედა მარტა გიჯერა და გეჭხუა. მე ეს ამბავი მამამაც გაიგო და არც ერთ ხმას არ უცხოვრია. შენი სოხუმში გაგზავნა უკვე გადაწყვეტილი იყო. ამიტომ შენი ფიქრე თყვილი გეთქვა, ამიტომ შენ მოიგონე ეს ყველაფერი და მეც ამიწორე. აბარა. შენ ხუთოსანი ხარ. შენ ვერ გაგიშვებდი სოხუმში. მე ისინი ეყობა ჩაგაცვიდნენ. მაინც რატომ მოიგონია ესეთი საზიზღარი გამეთქვა. ასე რომ არ მოკვდიყო არც იყოდი. იმიტომ რომ ქრისტო მამაშემი არ არის და სუნჩაგრავს. კომასია, წაული და მე ძალიან მაწუხებს.
მერ გავიდე რატომ არჩენა დედას ჩემი და რატომ არ ხდება რომ შენ გაგებ დაიძარი ყველაფერი ჩემს გადასარჩენად და კიდე ასე რატომ გაჭავდა мама როცა სხვაზე ვნახა დაბანდული 24 ოქტომბერი 1970 წელი აკონცი კლაბერის ცენტრს რატომ გადადეთ ექსკურსია 20 წელს ძალიან საწენია მე უკვე შევაგროვე და შენს დასახვედრად მომიზადე ორი კვირა ჩეკური კი არ მიჭამია სულ ვაგროვდი და ვაგროვდი ცხადია მაგრამ რა არის ეს ციცუდი ზიასაში სწორედ 29-ში აგზავნიან მივლინებაში ოჩამჩირეში იქაური კომისარიატი უნდა შეამოწმოს მე კი არ მინდა იფიქროს ჩემი აქა ყოფნითი სარგებლოა მაგრამ ჩანდაროს თანიც მომიწევს ძალიან მომინდა ვირცა იქნება გამგზავრების წინ მომიწეროს სადიკლებით ქუთაისში სუსტად რომ იწვდეს სასტუმროში თუ ტურბაზაში ოღონდ აქა გამოაგზავნე დავარ პოსტაში გამოაგზავნე მოკითხავდი და იტალიის ჩემგან აკოცი ძალიან მოვარს ეგ რომ არ ყოფილიყო რა ქეშველიბოდა აბათ კოცნი მომავალ შეხვედრამდე ქუთაისში შენ ძმა ნიკო 3 ნოემბერი 1970 წელი ჩემო მიხცა ამ დილით მივიღე შენი წერილი ზიასაშა კი ქრისტეფორის რამ შეგაშთოთ თუ რა მეკითხეს უთხარი რომ შენ არაფერი იცი უბრალოდ მომწერე რომ ექსკურსიაზე აპირებით ქუთაისში წასვლას მე კი ავდები და ჩამოვიდი ნეტარაოდ რა ასეთი უგუზდე და მდინარეს მახსოვს ისე სულ რაღაცის გვითვათვალებდა რა კარგი იყო არა რაც უნდა მოხდეს ეგ ერთი დღე სათაფლიაში მაინც იყიდა მომავალ უსია მომნებოდა იცი უკვე აღარც მეშინია უსია მომნებოდეს მე მგონი მივეჩვი ძილისი ბები და ელენე მკითხა ბიჭო ასე ძალიან გიყვარს შენიდა კი მეთქი მე ეგ კარგია შვილო ასე ძალიან რომ გიყვარს მაგრამ ნამეტანი არაფერი არ ვარ გაკი ვირცა გამაგებინე რა უნდა ჩემგან ყველანი ეჭვით მიყურებ გაუთავებლად რაღაცა სჭორაობა ჩვენზე ცია საშამ რომ წაიკითხა მამას ძებნი რაღაც უცნაურად შემოხედა მეგონა მეთხოდა რამეს მაგრამ ხა არა მოუვიდა მე კი სახლში გაჩერება აღარ მიდო მაგრამ გარეთ ისეთი საშინელი ქარი და წვიმა იყო რომ საწწავდოდი. ვირცა კარგად იყავი. ხშირად მომწერებული. ჩემს წერილებს ნუ შეინახა. შეიძლება იპოვონ და კიდევ რაღაც. აფში გითხოვდებათ. ერთი კალამაიც არ უნდა იყიდოთ. რა სიტუაციის ხალხი. ჩაგიგუბებიათ ფიში წყალი თევზები მით არაფრის მეუბნებ. საქმეა ეს ამ საღამოს მოდით და ხდება დამოლაპარაკო მოგეთ მიარეთ როგორც თქვენ განაცხადეთ შეკვნა მოილაპარაკეთ შენ და დედა შენ და დამირეკე რედაქციაში ახლა თუ დაგჭირდება ბაზრისთვის არ ამისთვის გამომიგზავნე მეჭეც მე უკი ტელეფონით რომ დაგლაპარაკებოდა არ იქნებოდა გული რა გახდა თქვენთან დალაპარაკებ ახლა შემიძლია ახლა შემიძლია პიტაპი მაგიდაზე ამ წერილებს დაგახვა არ გწვენი და ზე სიტყვის უთქმება რომ წახდები ხომ იცით დღეს რა დღეა ასე სამაცვინო როგორ გავახვოთ გოგო სახლიდან უპატრონო ხომ არ არის დაიქცეოდა დაიქცეოდა და სამწამჯანებული ხარ სამწახოში ნიკო წუსიმის ოთმაით ვისთან აღარ დარეკა მიცა ვისთან აღარ დარეკა ბოლოს მიაღინო ძალიან მწრალი შეპირდა მოვა და აღარ მოვიცა რა გჭირთ რა გჭირთ რომ ასე დღეს მაინც არ შეიძლება ერთად შეიკრიბო სამბით დაის
ისაში აკუმანის. ძალიან უხერ ხოდი ყავს. ძალიან უხერ ხოდი. რომ გიმოცავთ ახალ წელს და შვილის გაბედნიერებას. ბერია არ. ვირცა. რა მინდა არც? ჩემ ბედნიერი ხარ და ეს საკმარისი. ეს ჩემთვის საკმარისი. ჩემზე მიდადე. აბა რამიჭის კაცმარებთვას. დიანა და ქრისტო მოგივიდა. ლუიზასთან ყველაფერი დამთავრდა. ახლა მეტი დრო მექნება მოსამზადებლად. ჩავაბარებ და ვიცხოვრებ წყნარად. ჩვეულებრივად, როგორც წყნარად. მერე მუშაობას დავიწყებ. მერე დავბერდებით და მოგდებით. გუშინ ჩვენ სხვენზე ვიყავ. ეჭე კიდევ ვიგონებდი იმ ამბებს. მერე ერთმა უცნაურმა აზრმა გამჯერა. მოდი ვნახავ ახალი ბარათი ხომ არ დაუტოვებია მირცას ბიქი. აბა საიდან დატოვოთ? უკვე რამდენი ხანია ზევით არც კი ასულა. არ რატომ უნდა ასულიყავ? აიცა მომასვენა კუთიან მასა. მივედი. კუთები გადავწია და ძველ ჩაიდანში ჩავყავი. ვირცა წარმოიდგინე ჩემი გაოცება, როცა თითებს ქაღალდი. მაგრამ შენი წერილის მაგივრად საკუთარი ბარათი შეგჭირდა. სულ დაპტვებილი და გაძრეცილი იყო. აბა რა იქნებოდა? 4 წლის წინა ჩავაგდებ ტრავმა და არაც მახსოვდა. ვერ ვდები რატომ გავაკეთე ეს. უკვე დიდი ხანია რაც მე და შენ მიკეთილი ჩაი მით აღარსარგებლობდი. და სწორედ მაშინ ვიფიქრე. 4 წლის წინა დაწერილი წერილი ახლა მაინც გავგზავნი მეთქი ადრესატს. აი ეს ბანაკიც. უფრო სწორად ტრალის ლაბორატორია. იმედი მაქვს ძალიან გაერთო. მართლა სულ გამოვშტერდი. გილოცავ გათხოვებას და გკოცნი. დედა, რატომ არ დამეცა? ხომ იცოდი, რომ შეცვლებაზე მოვიდოდი სახლში. ფიქრალი ქონდა ლაბარების და. ზუფების მოყარვის. ფილი ხამე თეთრად გავედი. ვიწერი, რომ მას უ მომიღო. დედა, შენ მექვის ხომ არ დომივარ. შენ გონია ჩემ თუ სადვილი იყო ეს ყველა. შენ გონია მე არ ვიცოდი რომ იყო მართალს ამბობ. მაგრამ რა მიქნა რა? შემიშიდა. სოხუმში რომ არ გამგზავნა. მაშინ ვეღარ შევძლებდი ცხოვრებას. ბოლოს და ბოლოს ამბობა ისეთი. ხომ იცი კაცების ამბავი? ამას არ შეიძლება ხომ გადაარა. არა, ამას ხომ ვერ ავხსნიდი ნიკოს. ახალ მაგარი სადეხას და ყველაფრის დანგრევას. ნიკოს დროებით მოცილება გამჯობინე და როგორც ხედავ ჩემი ნახჩუნე ოჯახი. მირცა, მირცა, მირცა. მე არ მინდა. მე თვითონაც, მე თვითონაც. აბა რად მინდოდა შენი ტკივილი? მითმედეს რისი შეძლო შეუძლია ტკივილს. გახსოვს მამალი. როგორც ხალოდა და მე მაშინ მესამედ ვერ მივხვდი რომ კინო გადამეღო. მერე შენი ხელიდან შევჭამე მაყარი. გაშავებული ხელიდან. რასაზრისხრობა იყო რომ იცოდე ძლივს გადავყლაპე და უღეჭავად. ბოლოს მიკივი. რა გინდა ჩემკა? რომ მოკვდე. რომ მოკვდე. იმდენად მძულხარ რომ ვერ გიყურებ. ისე მიყვარხარ რომ მინდა მოკვდე. რომ სიცხეში მაინც როგორ შეგეძლია. როგორ არ დაწუხებს, როგორ არ გეზიზღება. რომ მოკვდე ამით მაინც არაფერი არ შეიძლება. იმით რა მეიცნობა? ყოველი ხის ქვეშო უფლებასაც. დაიცავზე რა რა? მაგრამ მართალსაც. ასე ის წალკაურეველმა ღვინი. აი ახლა ცირლე წარმოგიდგენია როგორ შემოხვალ შენ ცოტაში დაღვრი და გაუყიანებ. ნეხის წვერებს რომ არ გაიქო. დაინახო ოფისის. წაიკითხო და გული გაგისტრება. იმათაც რომ წაიკითხათ, იმათაც რომ წაიკითხათ. და გულის ცემაზე არ იქნებ საკითხები. შედა! შენ გონია მე არ ვიცოდი რომ იყო ამას არასოდეს ბაბადი. ცირო დისმი. ლო
ბარის გასვენებაში რომ ჩავედი ბავშვი და საშას გვერდით იდგა პატარა კაცი. ორივენი ერთნაირად გათეთრებული ჩვენ დანახვაზე. ვიც ნიკაპი აუკანკალდა და გაიქცა. რომ მივხვდი. მოაჭირთან იდგა. შუბლით მიყრდნობოდა აი ის გოცთა ტილო. მაშინაც ასე იტირებს მეთქი. გახსოვს მდინარეში შეხარ ყვირით. გაღმაკი მატარებელი რა ხრახებს. შენ კი გაგინდა რა ბარემ მომკალე. მე გიცხვენია, იმიტომ რომ ცხელები მოხჭებს. რატომ აკეთებ ამას? რატომ აკეთებ ამას? ეგ რა გამოცვლი? ისა გათავისუფლე. ხომ გათავისუფლე მე რა. რას მიაღწი? მე რა მატარებლით რომ გაბრუნდებოდით თვალი არ მომხჭებს. ქრისტე თორე ხვინა. იკოსაც ეძინა. მე კი გამახსენდა რაც გამიფიქრე საშას სახლის აივანზე და თავი შემზისდა. მაშინაც კი ჩემ თავზე ვფიქრობდი. იმ ხამიდან მოყოლებული დამჩენდა ეს უძილობა. არის ამ ქვეყანაზე ვინმე ვინც აღიხსნიდა რატომ აკეთებს მომოგდის სრამლები, იმიტომ რომ გაგახსენდება ჩემთან ტირილი და უფრო შეგზისდები. კაცებს აგიბართ ისინი, ვისაც თქვენი ტირილი მომახვს. მე აღარ მომდის სრამლები. მოცალში მინდა ჩაგარტყა წიხე. აი მაყვალი, მაყვალი. აი ეს მაყვალის მაგების მიუმატე შემსკანაც. აი კიდე, კიდე. ცივია მდინარე წყალი. ღმერთი თუ არის ნიკო. აი ამ ჩასაც მოგასწრის საყავაზე. ხომ შეიძლება? ხომ შეიძლება? შენ და ხომ ყველაფერი შეიძლება. ცალა გახსადა და კაცულზა გაოფლიანებს. ღმერთი არ არის და რომ წყობილიყო სახეში შეგაბრთხებ. ხომ გაიგე? ხომ გაიგე? დედა. რატომ გამოვიდა ყველაფერი ასე საშინ? რომ ჯერ შეგეთი რომ თელი ცხოვრება კარგის გაკეთება მინდა და ცუდი გამო. ჩემი შვილები სულ სხვანაირები გამოვიდნენ. ისინი კი ასეთი გააჩხრებულები და შეუბრალებლები გაიზარდნენ. მე არ ვიცი მაგათ ამობარიკე. მე მეშინი მაგათ. ესეც ჩემი ბრალია. მე დავამახინჯე თუ ესეთები დაიბადნენ. მე კი გავუკა. მე კი გავუკა. მე რა არის?
მე ხომ ის მწრალი ყუთი ვარ, რომელსაც ყრიან დაგროვილი. ნიკო. როგორ მოიგონე ასეთი რამ? ოთხი წელი ნახავდი ამ სისულებს. რატომ არ დახვი? ანარისტული გამომიგზავნეს ერთ. ეს სიტრალის ნალი არის. ნიკო შენ ამდვილი სადისტი ხარ. რა გინდა ჭკუიდან მინდა გადავიყვანო. როგორ შეგეძლო? როგორ დაუჩერე დიანას და ქრისტოს? შენ არ იცი რომ არაფერი არ მოხდა. არაფერი არ მოხდა. ჩვენ არაფერში არ ვაცდამ და შავეთ. იმაყლიანში, მდინარის პირას, ჩვენ უბრალოდ ვჭამდით მოყვას. შენ კითხე, რატომ შინოდოთ ჩვენი ერთად ყოფნისა? მე ხარი არ ეშინოდოთ. უბრალოდ რამეთი ხომ გაეხსნა ჩვენი სოხუმში გავდება მეთქი. კიდევ რაღაცის მომინდოდა, მაგრამ ამ დროს მადარებელმა გაიარა რახახით. მე შენ მდინარეში გადახდი და საცმლიერო. მე მგონა რომ ყველაფერი გაგაგებინე. ჩემოსაწყალი. ჩემო შტენო ნიკ. ასე რატომ დაიტანჭე თავი? აი თურმე რატომ შეიცვალა ყველაფერი იმ დღეში? მე კი აზრზე არ ვიყავი, რატომ გახდი გულჩათხრობილი და რატომ გავურბოდი ყველას? განსაკუთრებით კი მე. უკვე აღარაფერს მიყვებოდი და სულ თვალს მარიდებდი. ახლა ხდები საიდანაც მოდის ამ საშინელი წერილების ტრადიცია? ეს შენი გამოგონება. პირველად შენ დაიწყე ბარათების წერა, ეგრე არ არის? ჩვენი ოჯახი, ჩვენი დიდებული ქართული ოჯახი კი სასწრაფოდ აყვა. ბუცება ამიტაცეთ შენი იდეა. ასე ხდება. როცა ადამიანებს ეშინიათ თვალებში შეხედონ ერთმანეთს. ნი! ნი! რა გაგაკეშა? უკან გიბრუნებ შენ წერილებს. ერთი გადაიკითხე დალაგებულ ჭკუაზე. მე დახი. მოკლედ ნორჩი სისულელებს. დაწნათ და მოდი ჩვენთან. გესმის? აუცილებლად მოდი. აი ნახა. შენ თვითონ გაგაჩნდება ამ სიბრიყვეზე. განსასაცილო არ არის კაცი, დის ის კენჯნა აწუხებს და შავდელელი გადაშავების გამო. კაცნი? Sola, thousand. ილაპარაკებს, იაზროებს.
იცი რა დამესწრა გამო. რომ აი ეს სასახლეში გამომეწა. ვემერტონ ცარიელი ოთახი იყო დიდი ფანჯარა. ფანჯარას მუქიში უშაქონდა. შენ რომ შავი სათვალე გაქვს დაახლოებით ისეთი. ფანჯრიდან სხვა მოჭა. ოღონდ ასეთი საშინელი სხვა მეჯერ არ ჩამქებ. ყავის ბედა თან შემძარავად რო გელოი მაგრამ დიდი არის საშუალო. სვის კაპიტი ტექნიკი არა უფრო მოხავის უფრო ოღონდ გაძლებული რეაქტივი სულ ცხადი. სასაც უნე ყავის ბედი დაძდებოდა. და ყველაფერი ეს ვიდეოი სკუტარი ზედაპირ ვიყიარე. არამედ საშიში არ იატაკი ძნელი ჯამი იდგა და შემაგმები სწორები დაცვა. რო გინდა წაგები. ვის დიდი თავი მეკვება და აი არ არის. აბა ფაჩისა ყოველი ხუთე ხუთი და რაღაც საფხელი მიგებული ამ დროს შეგაი ფაჩაც შენ საუბარი უბრალოდ გიგებია საწის ფაჩაც მიმართა ეგრეო და მაგრამ მე რაღაცნაირად გავხდი უკვე მე ხდებოდა სულ და უკმასა და მირცა უყურებდი და მაგრამ შენ აღარჩა და ფაჩისი გავხდარი ყავისფერი ლითონი ყვაფატებ და საშინელი მე რა ვიღაცამ შემაჭრია და გამომივიდა. რა იყო ბიჭო, რა მოგივიდა? ბალიში თავზე დადება, რა ვარ შეიძლება და ფილში მეუბნებოდა. სოფში სუბიანი. ყოველდღე ტრენცი თავის.